ნინასთვის რომ გეკითხათ, ბედნიერი ხარო. უბრალოდ გაეცინებოდა. აუზი, სახურავი, ხელში შამპანური, ქვევით კი მთელი თბილისი. 7 წლის წინ ქუთაისიდან ჩამოვიდა. მხოლოდ ერთი ჩემოდნით. დეიდა დახპირდა, დამლაგებლად მოგაწყობო. ვერ მოაწყო. მაგრამ ნინო უკან არ დაბრუნებულა. ერთ წელში რიელტორი გახდა, 3 წელში საუკეთესო თავის სფეროში, 5 წელში კი გიორგი კვარაცხელიას ცოლი. სამშენებლო ბიზნესი, დიდი ფული, პენტჰაუსი ვაკეში. იმიტომ რომ იმსახურებ. პარასკევს ქმარმა ოქროს სამაჯური აჩუქა, შუბლზე აკოცა. იმსახურებო უთხრა. შაბათს, ვახშამი სახურავზე, ოთხი დაქალი, ღვინო, სიცილი. ქალაქი 1000 ფრად ციმციმებდა. ნინო საპირფარეშოში გავიდა. ტელეფონი მაგიდაზე დარჩა, ეკრანი განათდა. გვერდით მაკო იჯდა. დახედა. გიორგი მკვდარია, ვალი შენზეა. 2 მილიონი, 3 დღე. მაკომ ტელეფონი ეკრანით ქვევით დადო.